სოფელ მერეთში მომხდარ ხელჩართულ დაპირისპირებას გუბერნატორის უნებლიე აღიარება მოყვა. ცუდი ფაქტი ჩვენი მხრიდან იყო, არ შეიძლება დაპირისპირება. ამ ფრაზას შიდა ქართლში პრეზიდენტის რწმუნებული სააგენტო ინფო საუბრისას ამბობს და ფაქტობრივად აღიარებს, რომ დაპირისპირების ინსპირატორები ხელისუფლების წარმომადგენლები იყვნენ. პრეზიდენტის რწმუნებული დღეს მედიასთან საუბარს თავს არიდებს და აცხადებს, რომ მისი ნათქვამი არასწორად გაიგეს. მას შემდეგ, რაც შიდა ქართლში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის მოსახლეობასთან შეხვედრას მის მომხრეებსა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს შორის დაპირისპირება მოყვა, ინფოცხრა ჟურნალისტებმა რეგიონის გუბერნატორ გიორგი ტატიშულს გორში ნაციონალური მოძრაობის ოფისის წინ მიაგნეს. ყურად მაინტერესებს თქვენ შეფასება ამ ფაქტზე. ვიცი, მოხდა ხო, ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა, არ შეიძლება ესეთი. ცუდი ფაქტი ჩვენი მხრიდან იყო, რომ არ შეიძლება დაპირისპირება. აუშენო ხო შეიძლება. დასვენების მოსურნე გუბერნატორის კომენტარი მართვალ გუნდში განსხვავებულად ესმით. ხელისუფლება მიიჩნევს, რომ ტატიშვილის აღიარება სინამდვილეში სულაც არ არის აღიარება და პასუხისმგებლობის მთელი ტვირთი ოპოზიციას ეკისრება. ეს ყველაფერი უკავშირდება იმ პარტიის აქტივისტების ქმედებას, რომლებიც იქ ჩასულიყვნენ, ძალიან გაუწევრად იქცეოდნენ და აგრესიულად იქცეოდნენ. ამიტომ ალბათ შეიძლება რა მოყვა ამას, მე მგონი ყველამ ნახა და შესაბამისად საკუთარ პარტიაში უნდა ეძებოს ყველამ ის ადამიანები, ვინც ხელი შეუწყობს თავს საუბრებს. ხელისუფლების ლოგიკის ალოგიკურობაზე საუბრობს ქართული ოცნების წევრი თინახი დაშელი. ის მიიჩნევს, რომ რეგიონის მმართველის გულგრილობა ზოგადად ხელისუფლების პოზიციას გამოხატავს. როდესაც შენს რეგიონში ესეთი რამ ხდება, ასეთი მასშტაბის ძალადობა, მე მგონი, რომ გუბერნატორი ცოტა უფრო ადეკვატური უნდა იყოს, რაღაცა წამოწოლილი მშვიდ პოზაში, ვითომ არაფერი არ ხდება. მე ვფიქრობ, დასვენების დროს კუთრფელობის შემოტევა ქონდა. გუშინდელისგან განსხვავებით დღეს რეგიონის გუბერნატორმა მედიასთან ურთიერთობაზე კატეგორიული უარი განაცხადა.